კარგი გამარჯობა YouTube-ი, მოკლედ, ჩემ მეგობრებო, ხა New Hospital-ში ვარ. რაღაც ხელზე პატარა რედგენი გადავიღე, ხო და სანამ შეიყვანე რო უნდა ჩაკეტო, გამოვაღე და აი ეს დარჩა ვიღაცა ჯიგარს. არ ვიცი ვინ არის, მე მგონი კაცია, იმიტომ რომ მამაკაცია, იმიტომ რომ ესეთი იმედით რომ მამაკაცებს აქვთ, ხო და სპორტულია, ხო და ხა ეს არის დამჯდარი. დამჯდარია და ეხა ვიწყებთ ამის დაბრუნების სპეცოპერაციას. ვისია, ჯერ დავტენით და მე ახომესიჯები იქნება. და ურეკავთ მე რა, ასე რომ ჯიგარო არ დაგავიწდება. არ დაგავიწდეს კი არა, არ დაგავიწდეს შემდგომში. იმიტომ ჩვენ არ ჯიგრებს, ხები კი არ არის. გამოგაჩინო? არ გინდა. აი. მოკლედ ეხლა მოვედით ინსპოინტში, სადაც ბევრი ტექნიკის მაღაზია და სადმე დავტენით ჩემო მეგობარო, შენს iWatch-ს. დედა გიდეკავ. იმედია ტელეფონის ნომრები შეგინდ იქნება. იმედია მესიჯები მაინც იქნება. უნდა გიპოვო რა, ყველა ვარიანტი უნდა გიპოვო. მოკლედ ელიტე ელექტრონიკში მოვედით და სტენზე ბიჭებს თხოვე და ტენი, ანუ ესე იგი გამოვა ხო? ანუ თუ როგორ მითხარე, ანუ გაჩნია რომ ჩაიქრება ან კოდი თუ ადებს ვერ შევალ, შეგვიძლია მესიჯებს ვერ ნახავ. იდეაში ის ტიპი ვერ დარეკავს. ანუ ტელეფონში და იყოს დაკავშირება. აუ, ტელეფონ ხო და ეგ აქვს, სიმბარათი ამას არ აქვს, ხო? მაინც უნდა ვიპოვოთ, ამის ტიპი უნდა ნახოთ რა. ნიუ ჰოსპიტალში ვნახე, მაგრამ იქ ჩემი ტელეფონი დავტოვე რა, რომ თუ რაღაცა დამილეკონვეთ კი რა. აუ, ჩე პასვორდი ადებს. ნოვაკეთ ხა რა უყო. მე დიმაქსნიუ ჰოსპიტალში მიაკითხავ და რეკავს რა რაღაცას რა ვიცი.